დამოუკიდებლობის 100 წლისას ქვეყანა წელსაც აღლუმის გარეშე ხდება. 26 მაისი დედაქალაქსა და რეგიონებში 300-მდე ღონისძიებით აღინიშნება. საქართველოში 7 ქვეყნის პრეზიდენტს ელოდებიან, მათ შორის სლოვაკეთის, პოლონეთის და ლიტვის პირველ პირებს. იქნება თავდაცვის სამინისტროს საქართველოში წარმოებული ტექნიკის გამოფენა, ახალ წოლები დადებენ ფიც, სამინისტროები რუსთაველზე საკუთარ კუთხეებს წარმოადგენენ, თეატრალური წარმოდგენებით კი გაცოცხლდება სცენები 2018 წლის 26 მაისიდან. გამოიფინება უნიკალური არქივი, გამართება კონცერტები და სპორტული ღონისძიებები. თავისუფლების მოედანი, პარლამენტი და მოსავლე ახალგაზრდობის სასახლის მიმდებარე ტერიტორია. ეს ის სამი მთავარი ლოკაციაა, სადაც პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 100 წლის იუბილისადმი მიძღვნილი მთავარი ღონისძიებები გაიმართება. ფიცის დადების საზეიმო ცერემონია ტრადიციულად გაიმართება თავისუფლების მოედანზე, თუმცა 26 მაის წინა წლების მსგავსად თავისუფლების მოედანზე ქართული სამხედრო წარმოების ჯავშან ტრანსპორტიორებსა და საბრძოლო ტექნიკას გამოფენენ. ჩატარდება წვევამდელთა ფიცის დადების ცერემონიაც. ორგანიზატორები ყვებიან, რომ ქვეყნის მთავარ მოედანზე გამოსული ჯარისკაცების ნაწილი საუკუნის წინანდელი ქართული სამხედრო ფორმით იქნება წარმოდგენილი. 1918 წელს საჯარისო ფორმა, რომელიც არსებობდა სპეციალურად ამ დღისთვის, იქნება შეკერილი და ერთი საჯარისო კოლოფი იქნება წარმოდგენილი აი ამ ფორმით. ნოე ჯორდანია, მარო მაყაშვილი და ივანე ჯავახიშვილი ეს იმ ისტორიული გმირების არასრული ჩამონათვალია, რომელთა გაცოცხლებაც 26 მაისის ორგანიზატორებმა წელს სოციალურ ქსელებში გადაწყვიტეს. ისტორიული გმირები ფეისბუქის გვერდებს 7 მაისიდან უკვე აქტიურად მოიხმარენ. აქტიურია საინფორმაციო საიტი, სადაც დაინტერესებულ პირებს საზეიმო დღისადმი მიძღვნილი 300-მდე ღონისძიების შესახებ დეტალური ინფორმაციის გაგება შეუძლიათ. 26 მაისს პირველად გამოიფინება 1918 წლის დამოუკიდებლობის აქტიც. სოციალურ ქსელში ხდება ერთგვარი ისტორიის გაცოცხლება, ამას გვიყვებიან ჩვენ პერსონაჟები, რომლებმაც შექმნეს ეს ისტორია პირველ პირში. ჩართულობა არის ძალიან დიდი და ამისათვის, იმისთვის რომ ეს იყოს მაქსიმალურად საყოველთაო, ამისთვის ვიყენებ თანამედროვე ელემენტებს, რაც არის ფეისბუქი, ინსტაგრამი და აი ეს ლაივ ვიდეოები. აღლუმს წელსაც ვერ ჩაიბარებს, თუმცა დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებში საკუთარი როლი აქვს ქვეყნის მთავარსარდალსაც. გიორგი მარგველაშვილი 26 მაისისთვის კოლეგებს 7 ქვეყნიდან უმასპინძლებს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აღლუმის საკითხი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად არ მიაჩნიათ, რასაც მართველ პარტიაშიც იზიარებენ. საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით ქვეყანას ეწევა 7 პრეზიდენტი და ეს არის უპრეცედენტო ფაქტი, ასეთი რამ საქართველოს ისტორიაში ნამდვილად არასოდეს არ მომხდარა. ამავდროულად იქნება 20-მდე უმაღლესი რანგის დელეგაციის წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნებიდან. იქნება სამხედრო კომპონენტიც, მაგრამ შეიძლება ეს არ იყოს ისეთი, როგორც მაგალითად ეს უკვე წარმოუდგენია და უშოთ ზოგიერთს. ასე რომ მე ამაში ვერაფერს განსაკუთრებულს ხედავ, მით უმეტეს იმის გათვალისწინებდი, თავრობის მიერ ეს არის ძალიან სერიოზულად დაორგანიზებული და ყურადღება მიქცეული. გამოფენები, ისტორიული გმირების გაცოცხლება, საზეიმო კონცერტები და ასობით ღონისძიება ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე. ხელისუფლება დამოუკიდებლობის 100 წლისთავის აღნიშვნას პომპეზურად გეგმავს, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, რა თანხა დაუჯდება ეს ყველაფერი ქვეყნის ბიუჯეტს.